მოგესალმებით, ძვირფას რადიო მსმენელებოთ, ჩვენ უსმენთ გადაცემა წიგნებს, რომელსაც რადიო შოკოლადი და ჟოლსელი წარმოგიდგენთ. გადაცემა ეთერში გადის ყოველ ხუთშაბათს საღამოს 6 საათზე. გადაცემის მოსმენა ასევე შესაძლებელია ონლაინ ვებგვერდზე radioshokoladi.com. ჩანაწერების ხილვა კი რადიო შოკოლადისა და ჯოსელის ფეისბუქის გვერდებზე არის შესაძლებელი. დღევანდელი ჩვენი გადაცემა ეძღვნება ქართულ ლიტერატურას, კერძოდ ეძღვნება თანამედროვე ქართულ ლიტერატურას და ეძღვნება ამ ლიტერატურის ერთ-ერთ ყველაზე უკეთეს წარმომადგენელს, თუ ყველაზე უკეთეს არა, აკა მორჩილაძეს, მწერალს, ანუ იგივე გიო ახვლედიანს, მწერალს, რომლის შემოქმედებაში ძალიან კვეთრად გამოჩნდა ის, თუ რაზე უნდა ფიქრობდეს დღეს საქართველო ზოგადად მხატვრული თვალსაზრისით. ანუ ერთი მწერალია, რომელიც რაღაცნაირად არის გაიგივებული მთელს ქვეყანასთან და სხვები ცალკე წერენ, რაღაცას აკეთებენ, აღწევენ წარმატებას, ხანდახან წარუმატებლობას, ხოლო აკა ბორჩილაძე კი აგრძელებს საქართველოს საქმეს. შთაბეჭდილება ისეთი არის, რომ ის არის ასე თქვა საქართველოს, ახლა საქართველოს მეფობა არ აქვს და კარის მწერლობა არ არის, მაგრამ საქართველოს მწერალი არის მორჩილაძე და ჩვენ ყოველთვის ყურადღებით ვართ იმის მიმართ, რას დაგვიწერს გიო ახვლედიანი, ანუ აკა მორჩილაძე, რას დაუწერს საქართველოს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ ვინაიდან ამ მწერალზე ეს ტვირთი არის და ჩემთვის გასაგები ხდება, რატომ არ არის, რატომ არ იმყოფება ის საქართველოში, იმიტომ რომ ძნელია საქართველოს დავალებები საქართველოშივე შეასრულონ, მაგრამ სტავრობა ვერ ახერხებს, მით უმეტეს მწერლობას ეს ძალიან გაუჭირდებოდა. და ფიქრობ, რომ ჩვენ რომ უნდა ვილაპარაკოთ რომანზე, რომელსაც ქვია ობოლე, იგი ყველაზე უკეთესად გამოხატავს სწორედ ამ იდეას, საქართველოს სახელით დაწერილი ლიტერატურის იდეას. ეს წიგნი ნამდვილად ჩვენი ქვეყნის ასე თქვა სახელით დაწერილი წიგნია. ის ძალიან ბევრს ლაპარაკობს ქვეყანაზე, ძალიან ბევრს ლაპარაკობს საქართველოზე, მის თავისებურებაზე და ეს წიგნი დარჩება როგორც პორტრეტი, საქართველოს პორტრეტი ერთ-ერთ მოსახვევში, ასე თქვა ერთ-ერთი განათების დროს ეს ქვეყანა გამოიყურება როგორც ობოლე. რადიო შოკოლადი და ჯეოსელი წარმოგიდგენთ ლევან ბერძენიშვილის საავტორო გადაცემას წიგნები. ჯერ დავიწყოთ იმით, რომ ამ ძალიან ქართულ წიგნს ძალიან უცნაური სათაური აქვს. უპირველეს ყოვლისა უცნაური არის იმიტომ, რომ ეს სიტყვა არ იწერება ქართულად, ასე ვთქვათ, ის იწერება არ ვიცი რა ენაზე, მოდი ვთქვათ, რომ ალბათ უფრო ფრანგულად, ხან ბოლო ე არის აქსან მიუე, ესე იგი აქსანტეგიუ აქვს, ანუ მახვილით არის წარმოდგენილი, მკვეთრი მახვილით არის წარმოდგენილი, ვთქვათ, რომ ეს არის ობოლე. ობოლე. ამავე დროს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ეს ერაც არის ქართული დიალექტების დიდ ნაწილში, განსაკუთრებით დასავლურ ნაწილში, ე არის ის, რაც არის ი. ანუ ობოლი არის ობოლე და ბიჭი არის ბიჭე და ასე შემდეგ. ახლა მე არ მომაყოლოთ რომელი რეგიონიდან ვარ და საიდან ვიცი ამდენი მაქსფეროში. ობოლეზე ვთქვათ ასე, რომ აქ არ არის დასახელებული ზუსტი ადგილი, მური ასეთი ადგილი, რომელი არის ჩვენ ზუსტად არ ვიცი, მაგრამ დაახლოებით იმის მიხედვით, რომ სვანეთი ახლოსაა და იმის მიხედვით გიო ახვლედიანი საიდანა, იმის მიხედვით იქ რაენობრივი მასალა არის, ჩვენ ხვდებით, რომ ლეჩხუმზე უნდა იყოს საუბარი. თუმცა ერთ-ერთმა მკვლევარმა თქვა, რომ იმერეთიც გადის საქმეშიო, მკვლევარი არის მალხაზ ხარბენდია და დაუჯეროთ, დაეჯერება, მას ძალიან კარგად ესმის და კარგად აქვს წაკითხული თანამედროვე ქართული ლიტერატურა. თქვათ ასე, ლაპარაკი აქ არის ლეჩხუმზე ერთის მხრივ, ლაპარაკი არის თბილისზე და ვაკელობაზე მეორეს მხრივ და ლაპარაკი არის არც მერტი არც ნაკლები სულ სხვა კონტინენტზე და ამ კონტინენტზე სულ სხვა მოვლენაზე, ისეთ ადგილზე, რომელსაც ქვია სანტა ბარბარა. ვინაიდან მე იქაც, იქაც და იქაც ნამყოფი კაცი ვარ და იქაც სადაც მწერალი ზის და წერს, მე შემიძლია გარკვეული გაგებით გითხრათ, რომ კიჩისგან ძალიან ძნელი იყო ამ ნაწარმოების გადარჩენა, იმიტომ რომ თბილისი და ვაკე ეს პირდაპირ ითხოვს ასე ვთქვათ მთელ წყებას ანეკდოტებისა, რომელიც რა თქმა უნდა ყველა აღმოჩნდა ამ რომანში, განსაკუთრებით ვაკეზე რაც თქმულა ადრე, და მე მგონია ძალიან სერიოზული გასარჩევია, ვინაიდან როგორც იქნა მწერლობაში შეაღწია იმან, თუ რას ვერჩით, რა პრეტენზიები გვაქვს ხოლმე ჩვენ ერთმანეთთან,
და როგორ გვხვდება ეს პრეტენზიები დროის გასვლის შემდეგ და ყველაფერი ის მიმართაც ადრე იყო პრეტენზია, როგორ არის ახლა ტრაბახის სფერო, რომ მე ამის მიმართ ყოველთვის ტოლერანტული ვიყავი და ყოველთვის, ნუ, მთელი საქართველო ამტკიცებს, ნუ, მთელი ცხოვრება ყავას სვამენ, არადა ნაწარმოებშიც არის და მე ძალიან კარგად მახსოვს ყავის სმა, რომ არ ითვლებოდა კარკტონად. მეცაც გეტყვით, ყავა ეს იყო დიდი დანაშაული და ვინაიდან მე ვარ იმ ქალაქიდან სადაც ეს არ იყო დანაშაული და ჩვენთან შეიძლებოდა ყავისმა, მე ბათუმელი ვარ და მე მუშაობდი სოხუმში სადაც ასევე ალუთხას ყავიდან დაწყებული და სხვა, ყოველთვის იყო ნებადართული შავიზღვისპირეთში ყავა, თბილისში ეს არა ეს ვაკელების პრეროგატივა იყო და ეს მათ ასე ვთქვათ არაბუნებრიობაზე და მათ ასე ვთქვათ ოხლოჩინობაზე უფრო მიურთითებდა და ჩემი საქართველო ყავისტი არ იყო და ნუ გასაგებია რომ ის იყო ნაციონალისტი, ჩაისტი და ღვინისტი და არყისტი და ასე შემდეგ. ამას იმიტომ მოგახსენეთ რომ ამ ნაწარმოში მოულოდნელად ეს ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდება როგორც ბევრი სხვა რამ. დავიწყოთ იმით რომ ჩვენი კაცი თბილისელია მაგრამ ძმა ჰყავს, ჩვენს კაცს ვამბობ, იმიტომ რომ ნაწარმოები პირველ პირში დაწერილი, ძმა ყავს, რომელიც გაიქცა და არის სწორედ იმ ხსენებულ სანტა ბარბარაში, რომელსაც ჩვენ ყველანი შესანიშნავად ვიცნობთ, იმიტომ რომ იყო ასეთი სერიალი გაუთავებელი, მაგრამ ამავე დროს ზოგიერთი იცნობს, იმიტომ რომ ალბათ იცის ზოგიერთმა, რომ სანტა ბარბარა არის ესე იგი დიდი ქალაქის ლოს-ანჯელესის ერთ-ერთი გაგრძელება სწორედ ის ადგილი, სადაც ლოს-ანჯელესი როგორც იქნება მიებჯინება ოკეანეს იმ ქუჩაზე, რომელსაც ქვია Ocean Street, ანუ ოკეანის ქუჩა. და სანტა ბარბარაში არის კაცი, რომელიც იქ არის, იმიტომ არის ძალიან მაგარი მუსიკოსი. და როგორი მუსიკოსი, ამაზე ნაწარმოებში ცალკე იქნება სიტყვა ნათქვამი. ანუ ერთი ძმა, ნიკა, იმყოფება სანტა ბარბარაში, ხოლო მეორე ძმა, მთხრობელი, არის თბილისში და სადღაც მურში, რომელიც უნდა იყოს დასავლეთ საქართველოში და ლეჩხუმში, აქვთ სახლი, მამისეული, უფრო პაპისეული და პაპის პაპისეული, მოკლედ ძალიან სერიოზული სახლი, რომელსაც სახურავი დაუზიანდა და ამის შესახებ ცნობილი გახდა, ლამის გაეროს ხტომაზე იყო განხილული, იმიტომ რომ ვარლამიემ კი არ დარეკა თბილისში, იმიტომ ეს იქნებოდა სუსტინა ბიჯი მისი მხრიდან, იმიტომ თბილისში მას რო დაერეკა, ის აღიარებდა იერარქიას, აღიარებდა არასწორად, ანუ ის იტყოდა რომ ლოს-ანჯელესზე მაღლა თბილისი დგას, რაც არის წარმოუდგენელი, ის არ არის ამის კაცი, მან შესანიშნავად იცის რომ უნდა დარეკო ლოს-ანჯელესში, რომ იქიდან დაურეკონ თბილისს, რომ თბილისი ჩამოვიდეს მურში, რომ გაკეთდეს, უნდა გაკეთდეს, ის ხდება, გრძნობს რომ ეს სახლი მისიც არის გარკვეული გაგებით, ეს ის იმ სანათესაოდანა რომელიც მომდინარეობს ერთი დიდი კაცის სახელიდან და იქიდან არიან ესენის ყველანი. ამიტომ სხვათაშორის ლოს-ანჯელესში რო ჩამოვიდა იმან იგრძნო რომ აქ ამ სივრცეში ახალი სივრცეა გასაკეთებელი და თავისი სახლიც ააშენა იმ ადგილას სადაც არის ძველი სახლი, აშენებულია ახალი სახლიც, კოტეჯი არის აშენებული, კოტეჯს არაფერი არ მოსლია, მაგრამ რაღაცა მოუვიდა სახლს, სახურავმა ასე თქვა დაიწყო ჩამოწევა და ამ მიზნით, ამ სახლის მოსავლელად გაემგზავრება მთხრობელი მურში. მურის ციხის თავი ოდესღაც ამ გვარის, ამ ჯილაგის წარმომადგენელი იყო და იქიდან მოყოლებული ეს ადამიანები პასუხსაგებენ მურზე იმდენად, რომ სახალხო სროულობის ეს ტერმინია გამოყენებული იმ შესანიშნავი დროის აღსანიშნავად, ჩვენ მხედრიონის დროს ან რაღაც არეულობის დროს ვეძახით, სახალხო სროულობის დროს და მასთან მიმდებარე ეპოქაში, როცა ხალხს ეძებდნენ, სანთლით ეძებდნენ ხალხს, ახლა რო არის მდგომარეობა, რომ ყველა მზადაა გახდეს პრეზიდენტი, გამგებელი, გუბერნატორი და მაჟორიტარი, ასეთი კი არისო, ვითარება იყო ადრე, რომ ვიღაცა ცნობილი უნდა გამხდარიყო მაგალითად და შესთავაზეს კიდევაც ჩვენს მთხრობელს, რომ გამხდარიყო მურის მერი და ხელმძღვანელი და სხვა და მან ეს შეთავაზება მართალი არ მიიღო, მაგრამ აი პატივისცემა იქიდან ასეთი ტიპის მოდიოდა, რომ მისი ძმა აგრ დიდი კაცია, თვითონაც დიდი კაცია, ეს არ არის პატარა კაცი, როგორ ჩვენ იქ ნელა ვატყობთ, საკმაოდ დიდი კაცია იმ თვალსაზრისით, რომ უცხოეთთან აქვს კავშირი და როგორ ჩანს დრამატურგია, როგორ ჩანს პიესებს, რაღაცნაირად თეატრთან, როგორც მადონა ამბობს,
თეატრთან აქვს კავშირი, ხოლო მადონა ვინ არის ამას ახლა მოგახსენებთ და მნიშვნელოვანი არის და მე მგონი ეს ნაწარმოები იმითაა ძვირფასი, რომ ეგ ნაწილი გავიგოთ, ვინ არის მადონა. ამას თუ გაიგებ, მერე იმასაც გაიგებ ობოლეატო ქვია წიგს და მერე იმასაც გაიგებ თოფს, რატო ქვია ქალის სახელი. არა, სახელი შეიძლება თოფს თოფისა ქვია, მაგრამ საქართველოს სახელი რატო ქვია თოფს, რომელიც აღარასოდეს აღარ გაისლის, ამას აუცილებლად გავიგეთ. მოდით შეგახსენებ ძვირფასო რადიო მსმენელებო, რომ ეს ყველაფერი ხდება იმ ეპოქაში, როდესაც უკვე არის არსებობს სხვა მხატვრული ქსოვილი, სხვა მხატვრული ნაწარმოები, რომელსაც ქვია საქართველო მარტო. არის ასეთი ნაწარმოები, ძალიან ბევრმა ადამიანმა არიცის, რომ არსებობს ასეთი ფილმი, რომელსაც ქვია La Georgie seule, საქართველო მარტო, გრუზია ადნა. რამდენიმე ენაზე არის ცნობილი მისი სათაური და საქართველო მარტო, ანუ ობოლი საქართველო, არის ფანტასტიკური ნამუშევარი, დოკუმენტური ფილმია, რომელიც გააკეთა ოთარ იოსელიანმა, სამნაწილიანი, რომელშიც არის აღწერილი ჩვენი ისტორია ბოლო ხანები, ჩვენი სამოქალაქო ომი, როგორ ვიქცეოდით სახალხო სროულობის დროს, როგორ დგანან ქართველები და შესანიშნავი კადრებია სიგარეტით, რომ ეწევიან და თან ასწავლიან ბიჭს, როგორ უნდა ესროლოს, რომ მოკლას კაცი, და ის როგორ იშორებს ამათ, რომ მაცალეთ მომაკლევინეთ კაცი, მე თვითონ მინდა ვესროლო და თქვენ მასწავლეთ და ასე შემდეგ. ეს ფილმი, რომელსაც ასეთ სახელი ქვია საქართველო მარტო, და ეს წიგნი, რომელსაც ქვია ობოლე, არიან ობოლი ძმები ხელოვნებისა. მე არ ვიცი რამდენად იცნობენ ისინი ერთმანეთს, მაგრამ ჩვენ ვცნობთ ორივეს. ობოლე არის თოფი, რომელიც არის ძველი სამყაროს ყველაზე ღირსეული ნაშთი, იმიტომ რომ იგი ისეთი ლამაზი რამ არის, რომ ატარებს წარსულის ყველაზე მთავარ ნიშნას. თოფი ძალიან ხშირად ამ ჩვენს რომანში გაიგივებულია ქალთან იმ თვალსაზრისით, რომ მისი ჩახუტება შეიძლება, და რაც თავარია მისი ჩახუტება და მასთან ერთად ძილი არის ძალიან სერიოზულად კარგი საქმე. და ასევე ნაჩვენებია, რომ ყველაფერი, არაფერი ქართული ჩვენი ავტორისთვის და მისი მთხრობელისთვის უცხო არ არის, და იგი გვიხსნის და საკმაოდ გულწრფელი წიგნი არის. როგორ ეტყობა, რომ უცხოეთშია დაწერილი, ეტყობა ძალიან კარგად, იმიტომ რომ გაჯერებული არის, ასე ვთქვათ, იგი დაწერილი არის დიალექტის გამოყენებით, მაგრამ არა ისე, როგორც ამას აკეთებენ მწერლები. მწერლები როგორ წერენ ხოლმე, ჩვეულები, პატიოსანი მწერლები, ძველი დროის, ძველი ყაიდის და ასე ვთქვათ, ხუთასანი მწერლები, როგორ იქცეოდნენ, მაჩვენი ძალიან კარგებიც იქცეოდნენ, ასე რომ საავტორო ტექსტი იყო გამართული ლიტერატურულ ენაზე, ის იქნებოდა ლიტერატურული ფრანგული თუ ქართული თუ გერმანული, ხოლო დამახასიათებელი მეტყველება ავტორებისა, პერსონაჟებისა იყო ისე, როგორც საჭიროა. ოღონდ, როდესაც პერსონაჟი თვითონ არის მთხრობელი პირველ პირში, ამ დროს ავტორებს ძალიან უჭირდათ, იმიტომ რომ ის ფაქტობრივად ორ ენაზე ლაპარაკობდა, ერთ ენაზე წერდა და მეორეზე ლაპარაკობდა, და ეს შესანიშნავი ნაკლი, რომელიც აქვს უამრავ ბევრ კარგ ნაწარმოებს, ბწყინვალედ გადაჭრა აკამორჩილაძემ ამ რომანში. ავტორი ხანდახან თვითონაც ამეტყველდება იმენაზე და საავტორო რემარკებიც მიდის იმენაზე, რა ენაზეც წიგნია დაწერილი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მგონია, ხატულად სწორია, და რაც თავარია, ის გვაჩვენებს, რომ ავტორს არ სურს დისტანცირება ამ პერსონაჟებისგან. არის მეორე მომენტი, ძალიან პირადი განცდა, რომელიც არ შეიძლება საერთოდ აჩუქო ვინმე პერსონაჟს, რომელიც არის აკა მორჩილაძის განცდა, როგორ ჩანს. ესაა განცდა დასავლეთ აღმოსავლეთისა. მოდი თქვათ ასე, ჩვენ ქართველები ძალიან ბევრს მოგზაურობთ დასავლეთ საქართველოსა და აღმოსავლეთ საქართველოში. მე ნუ მეტყვით საერთოდ, მე პროფესიულად და ჩემთან ერთად მთელი საქართველოს პარლამენტი ყოველდღიურ რეჟიმში ვართ აქ თბილისი ქუთაისის ხაზზე, ასე ვთქვათ, და ჩვენ რიკოტზე გადავდივართ, გადმოვდივართ, უკვე დამავიწყდა რამდენჯერ, აღარ ვითვლით, ნუ რა თქმა უნდა აკამორჩილაძე იმდენჯერ არ იქნება გადასული, რამდენჯერაც მე ვარ, მაგრამ მე ვერასოდეს ვერ მოვიფიქრებდი იმ ფანტასტიკულ რამეს, რაც მან დაწერა, რაც მე არ მგონია მისი პერსონაჟისა იყოს, იმიტომ რომ შეუძლებელი ასეთი რამ,
მოიფიქროდა აჩუქო პერსონაჟს. ეს პერსონაჟი არ არის, მე ვფიქრობ ეს ავტორისეული, ეს ადამიანისეული. მან აღწერა როგორი არის ფიქრები ამ გზაზე. და აჩუქოთ პერსონაჟს. ჩვენი მთხრობელი გვიყვება, რომ ამ გზაზე, სანამ მიდიხარ გორის გზაზე, შენ ფიქრობ ერთს, და საკმარისია გახვიდე უკვე ასე ვთქვათ მეორე გზაზე, ანუ რიკოთი და ფიქრობ მეორეს. ეს ფანტასტიკურია. ამან მე გამახსენა შესანიშნავი ინტერვიუ, რომელსაც მწერლობასთან პირდაპირი კავშირი არ აქვს. ინტერვიუს იღებენ მწერლობასთან ის კავშირი აქვს, რომ ინტერვიუს აძლევს ბიბლიოთეკის დირექტორი. ის კაცი ჩემს მერე იყო ბიბლიოთეკაში, მე ბიბლიოთეკის დირექტორები დაწყებული ბორხესით და დამთავრებული საკუთარი თავით ძალიან მაინტერესებს და ყოველთვის მათ ყურადღებით ვარ, მათ ინტერვიუებთან და აი ბიბლიოთეკის დირექტორს, რომელიც ჩემგან განსხვავებული კაცია, აქვს უფრო ასე ვთქვათ მემარჯვენე შეხედულებები და გაცილებით უფრო მაჩოისტური პოზიციებიც უკავია და ძალიანაც კაცური პოზიციები, მოსაწონი, სხვა შორის ვერც მოეწონება. მას ეკითხებიან, ის ლაპარაკობს ქრისტიანობაზე, რწმენაზე და ძალიან სერიოზული ინტერვიუა და უცებ ეკითხებიან, აი რომელი საჭმელი გიყვართო. და ინტერვიუ არის, რომელშიც ლაპარაკი არის ქრისტიანობაზე, ქრისტიანულ წერლობაზე, ნუ სერიოზული ინტერვიუ, მართლა მაგარი ინტერვიუა. უცებ ასეთ კითხვას მან გასცა ღრმა და დაფიქრებული პასუხი. ყოველთვის თქვა მან, როდესაც დასავლეთში ვარ, წადი მენატრება და ყოველთვის როცა აღმოსავლეთში ვარ, ხაჭაპური მენატრება და მე მივხვდი, რომ იგი მართლაც გოეთეს კაცია, დასავლეთ აღმოსავლეთის დივან. შეიძლება არ აქვს საკითხული აკამორჩილოს, მაგრამ იმ ფიქრებში გამოვლინდა, რომ საქართველო არის ორი სხვადასხვა რამ, ორი სხვადასხვა დისკურსი. ან როგორც ჩვენები ხუმრობენ ხოლმე, ორი ძმა არის საქართველო, ორი ძმის კურსი არის, ორი დისკურსი არის. ეს ორი დისკურსი არის აღმოსავლურ დასავლური, არა მხოლოდ იმიტომ, რომ ისტორია იყო ასეთი, არამედ იმიტომ, რომ ჩვენი დედაქალაქი აღმოსავლეთშია. ჩვენი დედაქალაქი არის ყველაზე დასავლური წერტილი საქართველოში, იდეოლოგიური თვალსაზრისით. ამავე დროს იგი არის ფიზიკურად აღმოსავლეთში, ამიტომ მას ყავს დასავლური მოადგილე შიგნით. შიგნითვე ყავს, მე ამბოხე დასავლეთი ყავისმსმელი ვაკის სახით. და აი ყავისმსმელი ვაკელი, როდესაც მიემგზავრება იქ, სადაც ჯერ არს, როგორც კი იწყებს მიახლოებას გეოგრაფიასთან, იმწუთას ტვინი ემღრევა იმ ფიქრებით, რა ფიქრებიც მარტო იმის მერე იცის. მე ამას ვადასტურებ, ეს ნამდვილად ასე, ეს ავტორის მიგნება არის გენიალური სრულიად. დიახ, რიკოთი, ეს არის გარდამავალი საქართველო. აი როგორც კი გადადიხარ იმ საქართველოში, იმწუთას ირკვევა, რომ ისტორია გაჩერდა. და შენ გადადიხარ მე-19 საუკუნეში ისე ბუნებრივად და მე-18 საუკუნეში ისე ბუნებრივად. ერთადერთი არაბუნებრივია, რომ მართლა მე-18 გონია, სინამდვილეში არის მე-17, მე-16 და ასე შემდეგ საუკუნეები. მიუხედავად იმისა, ყველაზე დასავლური ქალაქი ჩვენ გვაქვს სწორედ შავი ზღვის პირას, სადაც შენ ისე ვის ამბავი მოგდის, არ ვიცი, ავტორმა უნდა აღწეროს იმ თორე, მე აღწერა ხლა რა ხდება, როგორც კი იწყება ეგრეთ წოდებული ჩაქვის უღელტეხილი. იმ წუთას იწყება ევროპული ფიქრები, ძალიან ფიქრები, აჭარული ფიქრები, ევროპული ფიქრები, მეც მე ბაჟე ვიქნები, რაღაცა ისეთი მატერიალისტური ფიქრები იწყება იქით. მაგრამ ეს არ არის, ხედავთ, ავტორმა გვაჩვენა ის ფიქრები, სად არის საქართველო. საქართველო, ერთმა მწერალმა თქვა, რომ საქართველო ობოლი საზოგადოებაო. მე მგონი, რომ ეს იცის მშვენივრად ჩვენმა მწერალმა, იმიტომ ამ წიგნში მან კბილი გაკრა ქართულ ლიტერატურა ძალიან პატიოსნად, ძალიან. თან კბილი გაკრა ყველაზე უფრო, ესე იგი, ესეთი მსუყე ნაჭერი კი არჩია ქართულ ლიტერატურა და, მაგრამ საეჭვო კბილის გაკრა იყო, ანუ ბევრი არაპატიებდა. ჩვენ ახლა ლიბერალი ხალხი ვართ, ვაპატიებთ. კბილი, მწერლის კბილი და მის მთხრობელის კბილი მოხდა კონსტანტინე განსახურდიას დიდოსტატის მარჯვენას და მამამზე ერისთავს. მამამზე ერისთავზე კარგათაა ნათქვამი, მე ახლა ციტირებებს ზუსტ წარმოახდენ, იმიტომ რომ თუ ვინმე საქართველოში დარჩა ისეთი, რომ ქართული კითხვა ყველას გვეხერხება და
ქართული ლიტერატურა მაინდამაინც ობოლე გამორჩა, თუ აკას კითხვას აპირებს რაიმეს საერთოდ, რა თქმა უნდა ობოლე უნდა იქნეს წაკითხული. მეცაც გეტყვით, აი ეს ტრილოგიაზე უფრო მნიშვნელოვანი არის ობოლე წავიკითხოთ, ამის მერე შეიძლება გადავიდეთ ტრილოგია, მე მადათოს გულისხმობ, იმაზე გადავიდეთ, იმიტომ რომ ობოლე ყველაზე ქართული წიგნია ამ ყველაზე ქართველი მწერლისა. მოდი თქვა, ასე ვთქვათ, შეიძლება ეს არ არის ის ტერმინები, რომელიც მას ყველაზე უფრო გაახარეს დედამიწის ზურგზე, იმიტომ მწერლების ამბავს რას გაიგებთ, მაგრამ ჩვენ სამაგეროდ კითხველებს ჩვენი მოსაზრებები გვაქვს. ახლა უყურეთ ამ ძალიან ქართულ წიგნში რაები არის ნათქვამი. აი ასეთან, ქართულმა თუ წარსულის ამბები არ გადმოალაგა, დღევანდლისას რას ამბობს, ვერ გაუგებ. ეს არის უაღრესად მართალი ამბავი. ეს მერე გძელდება. შემდეგნაირად დაზუსტდება ეს ძალიან ღრმა თეზისი. საერთოდ გონი ქართველების იმიტომ არ ესმით მსოფლიოში, რომ ჩვენ ძალიან შორიდან ვიწყებთ ლაპარაკს. დიახ, ეს მართალია, აქ მართალია ყველაფერი. პირველი ის, რომ ქართველების არ ესმით მსოფლიოში, მეორე ის, რომ ჩვენ ძალიან შორიდან ვიწყებთ ლაპარაკს. რატომ ვიწყებთ ძალიან შორიდან ლაპარაკს? ეს იგნიც შორიდან დაწყებული ლაპარაკი, როგორც იგნია, ცით ციგნი არის დაწერილი როგორც ილიადა. ანუ 17 სიმღერის განმავლობაში ილიადაში აქილევსი არ არის. 17 სიმღერა ხდება აქილევსის გამოჩენის მომზე. სულ 24 სიმღერაა და 17 სიმღერა აქილევსი არ არის. გამოჩნდა თავიდან, თქვა წავედი, მე არ მინდა უმიო. ამის მერე 17 სიმღერა არ არის. მე 17 სიმღერაში გამოჩნდა, მე 18-ში დაიწყება და უცებ გაირკვევა, რომ ეს არის პოემა მასზე. აქამდე ამას როგორ მიხვდებოდი, როცა არაა კაცი პოემაში. ესა პოემა მასზე და ძალიან პატარა ნაწილში, 22 სიმღერაში მთლიანად გაიხსნება. ესა აფეთქება, უზარმაზარი ფიგურა. ზუსტად ასე, ეს წიგნი არის დაწერილი ერთ ქალზე. ეს წიგნი არის დაწერილი ორ ქალზე. ერთი არის თოფი, მეორე არის ქალი და ეს ქალი და ეს თოფი არის ერთი და იგივე. ეს წიგნი დაწერილია უკბილო ქალზე. უთოფო თოფზე, თოფზე რომელიც არის ის, ქალზე რომელიც ბანდიტია და არავის არ ძარცვავს, ქალზე რომელიც არის გათახსირებული და კაცი არ ყოლია. ანუ ეს წიგნი არის საქართველოსე. იმის მის წარმოდგენაზე თავის თავზე და მის დაჯახებაზე იმასთან, თუ რაც არის ის დღეს ახლა ამ წუთას. და ეს სხვადასხვა რამ არის. ოღონდ ამას ყველაფერს ავტორი ისე გააკეთებს, როგორც ჰომეროსმა გააკეთა. დიდხანს და ზანტად მიყავს თხრობა. ძალიან ბევრი ელემენტი შემოვა, უამრავი ბაბუცე გაჩნდება ჩვენს გვერდით. რას ნიშნავს ბაბუცე? ახლა ვისაც ბაბუცა არ ყოლია, იმან არ მომისმინოს, იმიტომ შეუძლებელია ქართველი კაცი იყოს, რომელსაც არ ყავს ნარცავი, რომელსაც ჰქვია ბაბუცა. Ну, ანუ ბაბუცე. მე მყავდა ყოველ შემთხვევაში, ახლა სხვებსაც ეყოლებოდა. ეს არის მოხუცი ქალები, რომელიც ხელში უნდა აიყვანო, რომლის სუნი, აი ქართულმა პოეტმა თქვა, რომ ქინძის სუნი არის ბებია ჩემის სუნი და მე მგონი ლიასტურია, იმიტომაა დიდი პოეტი, რომ ეს ქინძის სუნი და საქართველო და ბებია მიაბა ერთმანეთს, იმიტომ რომ წარმოუდგენლად ნამდვილი არის მეზობლად ქვეყნებში ქინძე. ერთი ქვეყანა ამბობს, რომ საშინელი სუნი აქვს და მეორე ქვეყანა უბრალოდ ვერ ჭამს. შეგვიძლია ვამხილოთ, ნებისმიერი შემოპარული ქართველი, ქინძის ტესტი არსებობს, ისე როგორც არსებობს ბაქარ გიგინეიშვილის მოფიქრებული ტესტები. ეს უნდა ათქმევინო და შემოპარული თუ არის და ცერუს ეს არის რა ქვია აგენტი, შეგვიძლია დაიჭირო, იმიტომ რომ არ უნდა დამთავრდეს ხე, ისე უნდა დაიწყოს და ჩანაწერში თუ გაწყდა, უკვე ჩვენს წინაშე აგენტია. ამით ის ამოწმებს და ქართული იყო თუ არა მშობლიური ენა ვინმესის. აი ზუსტად ეს ხდება მთელი მოსამზადებელი პერიოდი. ანუ მიმდინარეობს ვარჯიშობა ქართველობაში. რა არის ქართველობა? ქართველობა ეს უპირველეს არის უნდა დალიო. ქართველობა ეს არის, რომ უნდა იყო მოგრძალებული. კი არ უნდა მიხვიდე და კი არ უნდა გააღო კარი და კი არ უნდა თქვა, რომ მე მოვედი დამალევინეთ მაჭამეთ. როგორ გაკადრება? იგივე უნდა გააკეთო, ოღონდ უნდა იქით გეხვეწონო. მოდი თუ შეიძლება, ვარლამიე მინდა გაჭამო, მინდა გასო. ეს ყველაფერი ნაჩვენ მთელი ოსტატობი. ქართველობა კიდევ არის მოლაპარაკება იმაზე, თუ როგორ უნდა გამოგვიხმონ ჩვენ არასასურველი სიტუაციიდან მეგობარმა ადამიანებმა. მაგალითად, მე ვამბობ, მე ახლა მომივა კაცი, მე უნდა ველაპარაკო მას დიდხანს, ის კაცი წმინს წაიღებს და შენ შემოხვალ და მეტყვირო, აი ესეთი რამე ხდება და მე გეტყვირო და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ამ წიგში რა თქმა უნდა იქნება. რა თქმა უნდა, მთელი ვარჯიშობა, ესა გარკვეული გაგებით, აკა მორჩილაძის წლევანდელ შესანიშნავი წიგს ქვია ქართული სწავლები, ეს არის სწორედ ქართული სწავლები. ამ წიგში უამრავი ქართული ამბავია ნათქვამი, მათ შორის ჭური რომ მოიხდება, რამ უნდა ამოგახეთქოს იქინა საქართველო.
საქართველო აი ეს დიდი ქვეყანა ჩვენ დამწყრეული გყავს როგორ ჯინი ჭურებში. ჭურიდან აქვს მოხდით, იქიდან ამოვარდება საქართველო, ამ საქართველოზე სიტყვა უნდა ითქვას. თან ეს სიტყვის თქვენი კაცი უნდა იყოს უსაყვარლესი კაცი, რომელსაც რა თქმა უნდა მთელი მსოფლიოს ამბები უნდა ესმოდეს და მსოფლიოს დაკავშირებით უნდა ქონდეს შეთქმულების თეორიები. მე ასეთი მეგობრები მყავს, მე ასეთი კლასელები მყავს, უნდა ზეპირატიციან რა და როგორ ხდება და ამერიკის შეერთებული შტატები როგორ ახდენს ყველაფერს მსოფლიოში, სადაც საჭირო და სადაც საჭირო არ არის. ეს ყველაფერი მე მადლობა მინდა მწერალს უცხოელს, გააღვიძა, გამიცოცხლა ყველაფერი, რაც მართლაც ვიცი. მთელი საქართველო დაიხატა რისთვის? ანუ წავიდა ვარჯიშობა, ხაჭაპური ჭამეთ, ჭამეთ, რა თქმა უნდა, ღვინო დავლიეთ, დავლიეთ. მეორე სტუმარი მივიღეთ, მივიღეთ. ის მეორე სტუმარი არ შემოვა. იმიტომ პირველი სტუმარი მეორე სტუმარს ხო ვერ დაუძახებს შენთან სახლში. ეს ოსტატობა მანიცი, შენ გაგზნობინო, შენ უნდა დაუძახო და მთელი ამბები, ეს ყველაფერი ჩავიბარეთ. დაპატიჟება ვნახეთ, სადაც ჩემი იქნება ღვინო, შენი იქნება ხაჭა, ეს ყველაფერი. გატანებაც ვნახეთ. როგორც ცივი ხაჭაპური, ახლა არ თქვათ, იმიტომ ისეთ ადგილასა ლაპარაკი, სადაც ცივიც გადასალევი, ეს ხაჭაპური. ჩვენ ყველაფერი ეს ვნახეთ. და ყველაფერი ეს კეთდება, იმიტომ რომ არსებობს ვიღაცა, რომელიც ამ სქემაში ვერ ეტევა. ანუ არსებობს რომელიღაცა ქართველი, რომელიც საქართველოში ვერ ეტევა. და იყო ეპოქა, რომელიც ვერ ეტევა საქართველოს ისტორიაში. და ამიტომ ის ხდება მნიშვნელოვანი. საქართველოს ისტორიაში ვერ ეტევა მხედრიონის ეპოქა. ის არ არის ქართული ამბავი. ის ჩვენ არ ვიცით რა ამბავია, ამიტომ მუდმივად მას უბრუნდებით და ჩვენ ძალიან გვინდა, რომ ეს იყოს ქართველობის ამბავი, მაშინ ჩვენ გვექნება ისტორია. თუ ქართველების ამბავია, რომ არეულობის დროს ვისროლეთ და მერე დავწყნეთ და დავჭკვიანდით, ამას რა ჯობია? მაგრამ მთელი ამბავი ის არის, რომ არეულობის დროს ქვეყანა იყოს საინტერესო და მერე აღარ ვისვრით, მაგრამ არ დავჭკვიანდით და არეულობა გაგრძელდა სროულობის გარეშე. ეს საშინელება უნდა შემოგვაპაროს ავტორმა, ანუ გარკვეული გაგებით კითხვა უნდა დაუსვას, ამ ქვეყანას აქვს, არ აქვს მომავალი? ეს არა მხატვრული ლიტერატურის კითხვა, რა თქმა უნდა, მაგრამ თუ კი ვინმე უყვარს ნაწარმოებების კითხვა იმისთვის, რომ კითხვაზე პასუხი მიიღოს გვეშველება რამე, ამ წიგნის მიხედვით ჩანს, რომ არ გვეშველება, ამიტომ ამ წიგნის წაკითხვა მითუმეტეს ღირს. და ბოლოს და ბოლოს გამოჩნდება ის პერსონაჟი, ვისთვისაც არის ეს ყველაფერი გაკეთებული. აქილევსი, ასე ვთქვათ, ამ ნაწარმოებს ყავს თავისი აქილევსი. ეს არის შეიარაღებული ქალი, რომელსაც ჰქვია მადონა. ან მადონა ეს რა სახელია? მადონე. მადონე არის მისი ნამდვილი სახელი. მოდი ვთქვათ, ახლა სახელი შემთხვევით არაფერი არ არის. მადონა ახლა შემთხვევით ხო არ ერთქმევა? მადონა არის ღვთისმშობლის სახელი. ეს არის ღვთისმშობლის წილხვედრი, მადონეს წილხვედრილი საქართველოა ჩვენს წინაშე. და ეს არის ქალი, რომელიც იყო, ესე იგი, ძალიან სერიოზული და მნიშვნელოვანი ფიგურა მხედრიონის დროს იმ ტერიტორიაზე. ვინაიდან ასეთი რამ არსებობს და ვინაიდან კახეთში ანალოგიური ქალი ჩემი მოგვარეა და შესაძლოა ჩემი ნათესავით, იმიტომ კახელი ბერძენიშვილები და გურულ ბერძენიშვილები ნათესავები ვართ და ალბათ ჩემი ნათესავიც იყო ქალბატონი მადლენა ბერძენიშვილი, თუმცა ამბობენ, რომ ის ქმრის გვარზე იყო და სისხლით და გვარი ჩვენი არა, მაგრამ ვინაიდან ასეთი მოვლენა ქალი მხედრიონის დირექტორი და უფროსი არსებობს, ვინაიდან თბილისში არსებობს მითოლოგიური პერსონაჟი ქალი ქურდი, რომელიც მართავს სამყაროს და ეს არის შესანიშნავი მითოლოგიური პლანი იმისთვის, რომ გაიშალოს ქალაქ თბილისის ამბები გარკვეულ სხვა ეპოქაში, ასევე არსებობს მადონე, რომელიც არის თქვათ ლეჩხუმელი მადლენა, მადონა, არა შემთხვევითი არ არის სახელების მსგავსება და მინიშნება. რა ამ სახელში მთავარი არის? ევროპული სახელი იმ ადგილისთვის, რომელიც ძალიან ქართული არის. აი ქართულის ქართული არის, ასე ვთქვათ, და ქართულის ქართულის კიდე უფრო ღრმად ქართული, აი დიალექტები და სხვებით გამოხატული, იმიტომ რომ ეს არის ადგილი, რომელიც ქართველური ადგილია. მწერალმა ეს მოახერხა ფანტასტიკური გზით. მან აჩვენა, რომ ისტორიაში მოხდა უსამართლობა. ერთი კაცი, წინაპარი კაცი, იყო თავადი, მაგრამ თავადი იყო ორი მხრიდან. და ერთმა მხარემ, იმერეთმა აღიარა მისი თავადობა და სხვა, მაგრამ სამეგრელომ იგი დაჩაგრა. და დადიანმა არ აღიარა. არადა მას ჭირდება ორმაგი აღიარება. ორმაგი, ანუ ქართველური აღიარება, ანუ ზოგად ქართული სახელი უნდა, მაშინ როცა ეს პატარა დიალექტის აღიარებას გავს. ეს ძალიან გავს ჩვენ პირად გვარის ისტორიას. ჩვენ ბერძენიშვილები ვართ აზნაურები, ოღონდ
იმერეთის ტახტის აზნაურები და არაგურიის და ეს ძალიან საეჭვო ამბობ ჩემი ისტორიკოსი ძმა და არ ვიცი რამდენად უნდა ჩავყვე ამ საქმეში სიღრმეში მაგრამ ფაქტია რომ აქ ეს ტკივილებია ნაჩვენები ის ტკივილები რომელსაც ვერავინ ვერასოდეს ვერ გაიგებს ობოლეს დამწერი პატიოსანი კაცი მან ბოლოს და ბოლოს დაწერა ნაწარმოები რომელიც გაიმეტა ქართველობისთვის ობოლეს თარგმნას აზრი არა რამდენიც გინდა თარგმნა 700 ენაზე გამოეცით იმას მაინც ვერავინ ვერ გაიგებს იმიტომ ესაა სწორედ შორიდან ანუ ქართულად მოყოლილი ამბავი და მოყვა იმან იქ ამდგილამდე რომ სრულბრალად მოხდა გარდაიცვალა ომდარიე შესანიშნავი სახელი მარტო აი წერალი შეიძლება იყოს კაცი რომელიც უბრალოდ თითქმის რომ არსებობს სახელი ომდარიე იმწვა შენ წინაშე არის დიდი მწერალი პატარა მწერალი ასეთ სახელს ვერ დაწერს ნაწარმოებში გამორიცხვლე პატარა მწერლები როგორ იქცევენ თქვენ ხო იცით პატარა მწერალმა უნდა თქვას რომ კაცი არის მუნჯაძე იმიტომ რომ ის ხმას ვერ იღებს და მან უნდა თქვა რომ გოგი არის უიშვილი და ჩვენ პატარა მწერლების პრობლემები ვიცით როდესაც კი იწყება დიდი მწერლობა, იმწვა ჩნდება ომდარიე. და ომდარიე გარდაიცვალა, ეს არის ძალიან ცენტრალური ფიგურა იმ თვალსაზრისით, რომ სწორედ ამ დაგრძალვაზე უნდა გამოჩნდეს მისი ქალიშვილი, რომელიც არის ყოფილი ძველი მხედრიონელი და ძველი მეპატრონი აქაურობის დიდი ბატონი, დიდი ბანდიტი ქალი სახელად მადონა. ომდარიესთან როგორ არ მოახლა ეს წარმოუდგენელი არის და უცებ რა ირკვევა. უცებ ირკვევა, რომ ჩვენ მადონაზე როცა გკითხავენ, ვინ არის ეს გათახსირებული და ასეთ ტერმინებით უნდა მოიხსენიოთ, მაგრამ რატომ ხარ დარწმუნებული ვარ, რომ გათახსირებული კი არის, მაგრამ ომდარიე რომ მოკდა, აუცილებლად ჩამოვა. ანუ თლათ ისეთიც არ არის, როგორიც გვინდა დავხატოთ, იმიტომ ვიცით, რომ ისიც ისეთი ადამიანი როგორ ჩვენ. ანუ ჩვენ რაღაცა გვაქვს ძალიან საერთო და ეს საერთო იმდენად დიდია რომ მისი ბანდიტობა უნიშნელოა ონდარია ხომ მოკდა და უნდა ჩამოვიდეს და ჩამოვა რა თქმა უნდა და ეს იმდენად ღრმა არის ამის რწმენა რომ სპეცოპერაცია მომზადდება ქუთაისიდან რა თქმა უნდა ჩამოვა პატრული ახალგაზრდა პატრული და მთელი ამბები არის ამასთან დაკავშირებით და მერე ჩვენ ხედავთ რომ მართლა ჩამოვიდა მართლა შემოვიდა ჩვენი პერსონაჟის ცხოვრებაში ამათ ქონდა დიალოგები ხარ ფანტასტიკური რამები იმ დიალოგით კი უნდა მიხვდარიყავით რაღაცას მაგრამ ვერ ხვდებით ეს ქალი რომელიც აღმოჩნდება ქალწული ქალიშვილი და მთელი ამბები სანამ არ გაირკვევა რომ ეს ყველაფერი თავარ გმირს შეიძლება ესიზრება რატომ ვამბობ შეიძლება ესიზრებოდეს იმიტომ რომ კი ნაწარმოებში ხედავთ და ესიზრება რა თქმა უნდა ნუ გააღვიძეს და ხო მაგრამ ვინიცის საქართველოში რომელი არის მართალი სიზმარი თუ ის რაც სიზმარზე იყო და მე მინდა აქ შევახსენო ყველას რომ შესანიშნავი ჩინური სიბზნე არსებობს შესანიშნავი ჩინური სიბზნე არსებობს რომლის მიხედვით მე შეიძლება დამესიზმროს რომ მე ვარ მაგალითად ფარვანა ხოლო ამასობაში ფარვანას ესიზმრება რომ ის არის მე ხოლო რომელი არის მართალი, რომლის სიზმარესაა გაურკვეველი. როგორც დიდი რუსი მომღერალი ამბობს, მეო დამესიზმრეო, რომ მე ვიყავიო მკერავი ქალიო, ეს მე უნდა დამსიზმრებოდე, იმიტომ რომ სამი წელი მაკერვინებდნენ, როცა ზონაში ვიყავი. მე ვიყავი მკერავი ქალიო, მაგრამ იმასაც ეს ესეზმრებოდა, რომელია მართალი არ ვიცი და როგორ ჩანს, უნდა წავიდე ივანოვოში და გავარკვიო რა ხდება ადგილზეო. ზუსტად ასე ჩვენ არ ვიცით, რომელი არის ნამდვილი. ის ამბავია ნამდვილი, რომ მადონე გამოჩნდა და დააპირა ასე ვთქვათ ფაქტობრივად ძევლად აიყვანა და შეიძლება შეიწიროს და მთელი დასავლური ახლა ტყუილა ხო არ არის სანტა ბარბარა ნახსენები რა თქმა უნდა მთელი სერიალური ამბები აქ იქნება თუ ის ამბავია მართალი რომ მადონე არ ჩამოვიდა მამამისის დაკრძალვაზე და ის მხოლოდ დაესიზმრა ის კი არა ციცოია ვინც ღალატობდა ვინც სოფლიდან ამბებს აწვდიდა მადონეს ისიც კი ამის მოფიქრებულია ჩვენი პერსონაჟის ეს არის უზარმაზარი ტილო სწორედ ამ კითხვაზე პასუხს გასაცემად. საქართველო მართლა მარტოა თუ არა? და საქართველოს ნამდვილი სახელი არის ის ლამაზი თოფი, რომელიც არ გაისვლის. ანუ საქართველოსთან დაკავშირებით ერთმა შესანიშნავმა რეჟისორმა უზეთ კითხარით რომ გადაიღო La Georgie, ეს ფილმი, რომლის ერთი ნაწილი თავდება ასე. მოჩანს ყველაზე უფრო ქართული პეიზაჟი, მთები, როგორც აქ
როგორც აქვს ყველაზე ქართული პეიზაჟი. საქართველოს აქვს მდინარეები, საქართველოს აქვს ზღვა, საქართველოს, მაგრამ ზღვაზე საქართველო არ არის მდინარე საქართველო, მთაზე არის საქართველო. საქართველო თუ გინდა თქვა, უნდა აჩვენო მთები. და აი აჩვენებს მთებს. და ეს არის ჩვენი მთები. ეს არ აჩვენებს დათოლილ კავკასიონს. იმიტომ დიდი რეისორია. იცის რა აჩვენებს. აჩვენებს იმ მთებს, გინახავთ თქვენ ფერი დაბინდულ ქლიავის ეს ჩემი სამშობლო. აი ამ მთებს აჩვენებს. დაბინდულ ქლიავის მთებს აჩვენებს და მიდის მუსიკა. მიდის ტრავიატას უვერტიურა. ანუ მინიშნება იმაზე, რომ საქართველო ლამაზია, როგორც ტრავიატა, მაგრამ მოკვდება, როგორც ტრავიატა. და ცოდვა, როგორც ტრავიატა. ობოლეს საკითხვის დროს მე მქონდა ეს უმძიმესი განცდა, რომ ცოდვა ეს ქვეყანა სასიკტიმოდ. და ამიტომ რაღან ცოდვა იქნება, არც მოკვდეს. ამიტომ ვაპატიოთ მას, რომ ხანდახან ჩვენის გვესიზმრება. აქ საქართველოს მთელი ძალა არის ნაჩვენები. ორივე, ჩვენ ორი ძალა აქვს. საქართველო არ მოკვდება მანამ, სანამ ჭურიდან საქართველო ამოხეთქავს. საქართველო არ მოკვდება მანამ, სანამ ბაბუცეს ხაჭაპური არსებობს. ჩვენს ქვეყანას სიკვდილი კი არ უწერია. ჩვენი ქვეყნის პრობლემა ის გადავა მომავალში თუ არა, კალენდრის მიხედვით ვიცხოვრებთ თუ არა. ყოველ შემთხვევაში, რიკოც აქეთ მაინც, ვაკეში მაინც, სადაც როგორც ადრე ხუმრობდნენ, ვაკეშიო ყავამ ამოხეთქაო, როგორც ჭაბურღილი და რაღაცა, და ამაზე კვდებოდნენ სიცილი. დღეს ეს ანეკდოტი სასაცილოც კი არ არის, იმიტომ ყავამ დიდი ხანია ამოხეთქა მარცხენა სანაპიროზეც, გაღმელებთანაც. და ეს განსაკუთრებული აქცენტია ამ რომანის. მან შეგვახსენა, რომელ წარსულში ვიცხოვრეთ და რა სწრაფად გავიდა ის დრო, და ამით გარკვეულად გვიკარნახა და მწერლები ასეთები არიან, რომ რაღაცა შანსი ჩვენს ქვეყანასაც აქვს. თუ კი ყავავ აპატიეთ საქართველოს, იქნება ლიბერალობა და მომავალიც ვაპატიოთ, იქნება ქვეყნობაც ვაპატიოთ. გვეუბნება ავტორი, როგორც ისე შეფარვით. ამიტომ ეს წიგნი არ თქმა უნდა ოპტიმისტური წიგნია, რომელიც მე ყოველთვის პესიმისტურ ხასიათზე მაყენებს, მაგრამ ამავე დროს მინდა გითხრათ, მსმენია წესიერი ხალხისგან, რომ თუ ვინმეს ოდნავ მაინც საქართველოს გამო, სამსახურის ან სამსახურობის გამო, ჩვენ ნაკრების თამაშის გამო სევდა შემოგეწევათ და არ იცით რა წაიკითხოთ, ხელი ჩავლეთ ამ წიგნს. წარმოუდგენლად ქართულ წიგს, რომელიც იმ წუთას დაგაბრუნებთ იქ, სადაც უნდა დაუბრუნდეთ, ჩვენ შანსებთან, ჩვენს მომავალთან, ჩვენს წარსულთან და ჩვენს იმ სიყვარულთან, რომ თუნდაც არ გვეწეროს ევროპაში ჩახუტება, ჩვენ ბებიები გველოდებიან ჩასახუტებელი. და კაცების ჩახუტების ახსნა ისეთი, რომელსაც ვერავინ ვერასოდეს ვერ გაიგებს ჩვენს გარდა. და ახლა მე არ მომაყოლოთ, იმიტომ როგორც წიგნებოს, ეს ძალიან შორიდან მოსაყოლი ამბავი იქნებოდა. რადიო შოკოლადი და ჯეოსელი წარმოგიდგენთ ლევან ბერძენიშვილის საავტორო გადაცემას „წიგნები“. დასკვნას სწორედ ამას უკეთებ მე ამ ჩვენს გადაცემას, დასკვნის სახით მარტო ამას ვიტყვი. ობოლე არის ძალიან ქართული წიგნი, დაწერილი უცხოეთში, მონატრებულ ქვეყანაზე, მონატრებულ იმ წარსულზე, რომელიც ჩვენი მომავალია სამწუხაროდ ჯერჯერობით. ობოლე არის ტრაგიკული წიგნი, დაწერილი თბილად და დაწერილი პატარა მინიშნებით, რომ შეიძლება მაინც გამიძრეთ და საღაცა დავიძრათ, მაგრამ უკვე კითხველზეა დამოკიდებული, მართლა დაიჯერებს თუ არა იმას, რომ სიზმარი და ცხადი შეიძლება მართლა ავზილოთ და საქართველო მართლა დავინახოთ რომელიმე ევროპაში. მე ვანგასავით არ მინდა ვთქვა, რომ სადღაც ვერ ვხედავ, მაგრამ ეს წიგნი ნამდვილად ამისკენ განგაწყოთ. შეგახსენებთ, რომ რადიო შოკოლადის ეთერში თქვენ უსმენთ გადაცემას წიგნებს, რომელიც ეთერში გადის ყოველ ხუთშაბათს საღამოს 6 საათზე, გვისმინეთ ონლაინ მისამართზე radioshokoladi.com. გადაცემები, ჩანაწერების მოსმენა რადიო შოკოლადისა და ჯეოსელის ფეისბუქის გვერდებზეც არის შესაძლებელი. გამოგვეხმაურეთ, მოგწერეთ ფეისბუქის გვერდზე თქვენი კითხვები, რჩევები და სურვილები. გადაცემაზე მუშაობდნენ ავტორი და წამყვანი ლევან ბერძენიშვილი, ჟურნალისტი და პროდიუსერი გიორგი ჭეიშვილი, ხმის რეჟისორი თორნიკე ფოფხაძე.